შეუძლია თუ არა ღმერთს რომ აწიოს აი მაგას ათეისტები რო ამბობენ შექმნა სკამი, რომელსაც ვერ აწევს, ან ქვა უკეთესი არის. ეგ არგუმენტი ცრუ რატომ არის და დებილური? იმიტომ რომ ღმერთს შეუძლია ყველაფერი, რაც არის ლოგიკურად შესაძლებელი, ხვდები? იმიტომ რომ შესაძლებლობას თავად ადგენს ლოგიკა. მოიცა, ალოგიკური არ შეუძლია ღმერთს. ალოგიკური შეძლებაზე თუ გადავედით, ალოგიკურში უკვე თვითონ კონცეპტი შეძლების იკარგება. იმიტომ რომ ალოგიკურ დომენში თუ გადავხდით, მან რას ნიშნავს შესაძლებელი საერთოდ? ვინმე შეუძლია მობოდოს, რას ნიშნავს ალოგიკურ კონტექსტში და ფრეიმვორკში შესაძლებლობა ან შეუძლია, იმიტომ რომ ალოგიკურ სამყაროში შეუძლია პირიც არ არის. ახლავე გაწევრიანდი დახურულ არხზე, ლინკი აღწერაშია და პროფილზე. გეყო დროის კარგვა და გელოდებით ელიტარულ სივრცეში.